ოპოზიციას. ბევრი ადამიანი დაიჭირეს, ბევრს გაუსწორდნენ ფიზიკურად, პოლიტიკური ლიდერებიც დაჭერილები არიან, მელია უგულავა, თევზაძე, ფიზიკურადაც გაუსწორდნენ მათ. იმ დროს აიყვანეს, როდესაც ხალხს ფიზიკურად უსწორდებოდნენ პოლიციელები და მათ დაცვას ცდილობდნენ. რა გაჩვენათ დღევანდელმა დღემ თქვენ? მეც მოვყევი სხვათა შორის მათ ხელის კვრაში და კორდონში და ეს არის სასოწარკვეთილი, აი უდაბლესი რგოლიდან დაწყებული, უმაღლესით დამთავრებული, ყველა არის პანიკაში, ხალხო. ძალიან ცუდად არიან. და გაცილებით ცუდად არიან ეხა ჩვენზე და ეგ იფიქრეთ და აი ეგ მოგცემთ განფნევებას. ეს ძალიან ცუდად ძალას, როგორც აციოკებულები არიან და ვერც ერთი წამით ვერ დაიძინებს ბიძინა ივანიშვილი და მისი ვირთხები, მსახური ვირთხები. მშვიდად ლოგინზე ბალიშზე ვერ დადებს თავს, იმიტომ რომ ყოველთვის აი ასე აწიოკდებიან და ყოველთვის ექნებათ ამის დარდი, რომ ერთ ჩვენიერ დღეს გაახელს თვალს და აღმოჩნდება სხვა რეალობაში. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. თქვენ კადრში ხედავთ, რომ აქციის მონაწილეების ნაწილი ხიდით.